მოგესალმებით ეთერში გადაცემა კვირის აქცენტი. მე თემა ინეს არის წევრ, დღევანდელ გადაცემაში ვსაუბრობთ ევროკავშირში გაწევრებაზე და ცხრა დათქმაზე. ჩვენი გადაცემის სტუმართან ერთად სამართლის დოქტორი, ასოციაცია ევროპის დროით თავმჯდომარე ეკა ქარდავა. მოგესალმებით, ხელმძღვანელო, მადლობა, რომ სტუმრობთ. Kapitan, dacă ce ai în saubră, de ține saubră și saubră, de cu atât rogovne, ca putare ca uit, eurocoșeis, ca antetic, ți-ai cuvenat, un set, că e unde saubră și eu cu evart. Am zalean niciun la unii statusis cone cuvenat, e mocră droga, am martat, ce ai în smenelistul ăsta, ma curabilistul, pe care și asta cu atât ras niciun os candidat de cuvenis cuvenat, procesul candidat de tropne, dar și am decât cu atât ras argebeli, mă ocup, asta cu atât. Radat cum am zis, sau bari, mă opri în amitit hot. Tiah Mahsos, ce ni ți nașe hot rade sau bari, ca să trogori optimistul lui Avihom, în țagar col gamut sau brobdi, tichidan gamum din are rom, realurat, arar se bobsrai me documente eurocavșiri, istoriu, ansamartle privan politicul context și s-a dat eurocavșiri, o desmeta pire boda sa cartolos, rom sa cartolic neboda, gaz euriane bis, da ca parto e bis sirceși. Ce au avut în scola documente, conda hrma, partenerii Europaze, rogoritari tundat asociere bise tahmeba disefti, magram europuli perspectiva, arasod de sarigo, arcer context și micemuli sa cartolos. Amitom რაც 2023 წლის დეკემბერში მოხდა, ჩათვალეთ, რომ საერთოდ ახალი ისტორია იწყება საქართველოსა და ევროკავშირს შორის. Მე ამას დავარქვი კოპენჰაგენს პლუს 1 ფორმატი, იმიტომ რომ როდესაც 1993 წელს ევროკავშირი კოპენჰაგენში შეიკრიბა და მიიღო ის ცნობილი კოპენჰაგენის კრიტერიუმები, მაშინ ამ კოპენჰაგენის დოკუმენტში ფაქტიურად ევროკავშირმა ჩამოთვალა ყველა ის ტერიტორია და ის სახელმწიფო, რომელსაც ის ხედავდა ან თავის სივრცეში, ან თავის ძლიერ სამეზობლოში და მაშინ არ იყო საქართველოს ჩამოთვლილი სამხრეთ კავკასია, შავი ზღვა და თქვენ წარმოიდგინეთ კოპენჰაგენის შემდეგ პირველად არის, როდესაც ევროკავშირმა მართლა გააფართოვა თავისი პოლიტიკური თვალსაჩინო და 2023 წელს იმ ბალკანეთის ქვეყნებთან, უკრაინა და მოლდოვასთან ერთად, რომლებიც ყველა კოპენჰაგენში იყო, საქართველოც შეიყვანა ამ გაფართოების სივრცეში. Nu, ამიერიდან ევროკავშირიც და საქართველოს გაღრმავებულ პასუხისგებლობას იღებენ. ორივე საკ პასუხისგებლობა ევროკავშირმა რომ გადაწყვიტა, ეს ნიშნავს, რომ მას თავისი წილი პასუხისგებლობა, ხოლო საქართველოსგან ნიშნავს გაღრმავებული სამართლებრივი, პოლიტიკური, ეკონომიკური პროცესები, ფასეულობითი პროცესები ამ ასე ვთქვათ, საბოლოოდ ოჯახში შესასვლელად. აი, აქვე გითხავთ, ბუნებრივია ევროკავშირს აქვს, თქვათ, გარკვეული ხედვები, მისი პოლიტიკა, მიზნები, როდესაც ფიქრობს გაფართოებაზე და ამ დროს ბუნებრივია საქართველოს, ასე თქვათ, ერთ-ერთი უზენაესი ამოცანა, რომ ასე თუ შეგვიძლია შევაფასოთ, არის, რომ გავხდეთ ამ დიდი ევროპული ოჯახის ნაწილი. Რომ გითხრათ, ასე თქვათ, რა სახის პარტნიორი ეგულება ევროკავშირს ჩავი ზღვის აქეთა ნაპირზე? Ras credas și s-a scăzut și ჩვენში, რატომ გადაწყვიტა, რომ ყოფილიყავი ვიტყვა am დიდი გაერთიანების ახლა უკვე დეკლარირებული პოტენციური წევრი. Დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. Კარგი შეკითხვა იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ საქართველოში ზუსტად გვესმოდეს, რომ ყველას თავისი ინტერესები აქვს. Როგორც ჩვენ გვაქვს ჩვენი ეროვნული და საერთაშორისო ინტერესები, ასევე ევროკავშირს აქვს თავისი შიდა საერთაევროპული და საგარეო საერთაშორისო ინტერესები. Ამ ინტერესების თანხვედრის გარეშე ჩვენ ისედაც ვერ დავიწყებდით ურთიერთობებს, რაც 90-იან წლებში დავიწყოთ, ხო? Მაინც მნიშვნელოვანია ვთქვა, რომ ჩვენ მივმართეთ 90-იან წლებშიც ევროპას და ვთხოვეთ დამოუკიდებლობის გამოცხადების შემდეგ, რომ მის გვერდით ყოფილიყავით და მოდით, ესე ვთქვათ, ჩვენი ერთგვარი დაცვა და პარტნიორობა აიღო თავის თავზე. ასე რომ ჩვენ გააზრებული გვაქვს, რომ ევროპას აქვს თავისი წესები, თავისი ინტერესები, რომელთანაც ჩვენ თანხვედრა უნდა გქონდეს. Და გვაქვს კიდევაც ვიხედებით, ანუ მზერა გვაქვს ევროპისკენ, მაგრამ ევროპა რას ხედავს, რას არგებლიანობას ხედავს, რა პარტნიორობას ხედავს საქართველოში? Რა თქმა უნდა, ეს არის რამოდენიმე ტიპის, ასე ვთქვათ, პარტნიორობა. ფასეულობითი პარტნიორობა,
ნამდვილად ვერ გავუვლით გვერდის, რომ საქართველო ნამდვილად არის ევროპული კულტურის ნაწილი, მიუხედავად იმისა, რომ გეოგრაფიულად ჩვენ ცოტა სხვა მოცემულობა გვაქვს, მაგრამ კულტურის ნაწილი, ევროპული კულტურის ნაწილი ვარ და ეს მნიშვნელოვანია, ეს ევროპული კულტურის ერები ერთად იყვნენ, ერთად აკეთებდნენ ბევრ, ასე ვთქვათ, სიკეთეს, ღირებულებას ქმნიდნენ. მეორე, ეს არის გეოპოლიტიკა, რაც არსებითი საკითხია დიდი პოლიტიკური გადაწყვეტილებებისთვის, ეს არის ეკონომიკური პოლიტიკა, რაც არსებითია მსოფლიოს გადარჩენისთვის, ზოგადად ქვეყანათა შორის და ერებს შორის ურთიერთობისთვის, და რა თქმა უნდა, ეს არის უსაფრთხოების პოლიტიკა. ზოგადად ისედაც ევროკავშირმა, როცა მიიღო გადაწყვეტილება კანდიდატობის და ახალი გაფართოების სივრცესთან ერთად, ეს ოთხი საფუძველი ფიგურირებდა: გეოპოლიტიკა, უსაფრთხოება, ეკონომიკა და ფასეულობითი ურთიერთობები. გასწავლოთ. მინდა გითხრათ აი 9 და ნაბიჯთან დაკავშირებით, რომელსაც ხარ ნაბიჯად მოიხსენებთ, ხან რა თქმას, თუმცა ნუ ეს არცulis ბუნებრივია მის შინარს. 12 რეკომენდაციის შემთხვევაში სამოქალაქო საზოგადოებას ჰქონდა მოლოდინი, რომ ეს 12 რეკომენდაცია შესრულდებოდა რაღაცა გარკვეული დროის შუალედში, ხო, როდესაც ველოდებოდით უკვე პასუხს და ანგარიშ შეფასებას. ეხლაც არის საკმაოდ მაღალი მოლოდინები ამ 9 დათქმასთან დაკავშირებით, რომ რაც შეიძლება მალე უნდა შესრულდეს, რომ თქვათ უკვე დავიწყოთ საუბარი გაწევრებაზე. ხანდახან შესაძლოა თქვა სამოქალაქო საზოგადოებას არასწორი მოლოდინები აქვს ხოლმე, რა დროის პერსპექტივაში არის თქვა რეალისტური, რომ ეს ყველაფერი შესრულდეს. ამ ცხრა დათქმასთან დაკავშირებით, თუ შეგვიძლია დაახლოებით თქვა დროის შუალედი ავიღოთ, რომ რამდენ ხანში შეიძლება თქვა რეალისტურად, რომ შეხედოთ საკითხს, რომ ეს ცხრავე დათქმა შესრულდეს და შემდეგ უკვე დავიწყოთ საუბარი მოლაპარაკებას. ის შარშანდელი 12 რეკომენდაცია და წლევანდელი ეს 9 რეკომენდაცია ყველა არის პოლიტიკური კრიტერიუმის ნაწილი. და ეს ისეთი კრიტერიუმებია, რომელიც არასოდეს ბოლომდე არ სრულდება. მოდით ამაზე ჩვენ შევთანხმდეთ. ეს ისეთი კრიტერიუმებია თვითონ ევროკავშირი, რომ ყოველდღიურად და მათი ცხოვრების წესის ნაწილია და ერთმანეთს ამ 27 სახელმწიფო შორის და ევროკავშირსა და ამ სახელმწიფოებს შორის მუდმივად რომ დიალოგი საკითხია. ამიტომ ჩვენ ისე კი არ უნდა შევხედოთ, რომ რაღაცა უნდა შევასრულოთ და დასრულდეს. ეს არის, რომ ჩვენ უნდა ვანახოთ დინამიკა, რომ აი ამ 9 ნაბიჯის ფარგლებში გადავდგით გარკვეული პროცედურული საკითხები, პრაქტიკული, სამართლებრივი თუ ასე შემდეგ, და ეს დინამიკა ვანახოთ ევროკავშირს, რომ ჩვენ მზად ვართ, რომ ნელ-ნელა, თუნდაც მართლმსაჯულების სფეროში ნელ-ნელა განვითარდეთ, თუნდაც ანტიკორუფციულ პოლიტიკაში ნელ-ნელა განვითარდეთ. ეს ხო იმას არნიშნავს, რომ დღეს აღმოფხვერით კორუფცია და ნულოვანი დონე მივიღეთ. ჩვენ საუბარია იმაზე, რომ ისეთი მექანიზმები კონდეს, ისეთი სამართალი კონდეს, ისეთი პრაქტიკა კონდეს, რომ სარწმუნო იყოს, რომ კორუფციას ებრძვის, ანუ ამ შემთხვევაში ანტიკორუფციულ ბიუროს აძლიერებს სახელმწიფო. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, 9-ვე მიმართულებით ჩვენ შეგვიძლია კარგი დინამიკა და პროგრესი ვაჩვენოთ, რომელიც იმას კი არნიშნავს, რომ შევასრულეთ და რაღაცა ბოლო ნიშნულს მიუახლოვდით. კი ბატონო. თვითონ როგორ ხდება თქვა ამ ყველაფრის შეფასება? რა პერიოდულობით მოახდენს თქვა ევროკავშირი ამის შეფასებას და თუ არის თქვა რაიმე მექანიზმი, თქვა 5-ვალიანი, 10-ვალიანი სისტემა არ ვიცი ამდენ არსებობს, თუმცა რა მექანიზმი აქვს ევროკავშირს ამ შემთხვევაში? სხვათაშორის ევროკავშირმა უკვე დაიწყო საქართველოს შეფასების პროცესი. ანუ თვითონ შეფასების დოკუმენტი იქნება ალბათ ნოემბერ-დეკემბერში. დაერქმება ამას წლიური შეფასება და იმ კანდიდატობა, რაც მოგცა იმის შემდგომი ვალდებულებები, როგორ შესრულდა, შემაჯამებელი იქნება, მაგრამ პროცესი დაწყებულია. თუნდაც ერთ-ერთი ამისი მაგალითია ის, რომ ევროკავშირის წარმომადგენლობამ საქართველოში მარტის თვეში უკვე გამოაქვეყნა და მთელს საქართველოს მიმართა, რომ ვისაც შეგიძლიათ რომელ სფეროში ანგარიშები, შეფასებები, მონიტორინგის დოკუმენტები გამოგვიგზავნოთ,
ვთქვათ, გამოგვიგზავნეთ. Ანუ ისინი მზად არიან არა მარტო თვითონ შეაფასონ, არამედ საზოგადოება როგორ აკვირდება, საზოგადოება როგორ ხედავს, ამ მონიტორინგი გასწია, საზოგადოებამ როგორ შეაფასა, ესეც ასე ვთქვათ აისახოს ევროკავშირის საბოლოო შედეგებში და რა თქმა უნდა ევროკავშირი ცალკე გაეცნობა ოფიციალურ შეფასებებს, ასეთ სახელისუფლებო შეფასებები ჰქვია და საბოლოოდ ამ საზოგადოებიდან, ხელისუფლებიდან, საკუთარი დაკვირვებიდან მიღებული ინფორმაციის სინთეზით და ანალიზით ჩვენ გვექნება წლის ბოლოს ქვეყნის განვითარების შესახებ ინფორმაცია. Ასე ქულები ასე არ რა თქმა უნდა ესე პირდაპირ გაგებით არ იწერება, თუმცა ეს ქულოვანი სისტემა არის, როცა ხდება შედარებები, მაგალითად ევროკავშირი ზუსტად იგივე პროცესს გადის დანარჩენ ქვეყნებთან მიმართებით, ანუ ჩვენ 10 ქვეყანა ვართ ახლა გაფართოების სივრცეში, იგივეს გაივლის უკრაინა, მოლდოვა, სერბეთი, ბოსნია ჰერცეგოვინა, მონტენეგრო და სხვები, ანუ ეს 10 ქვეყანა და უნდა ითქვას ისიც, რომ ზოგიერთი ეს შეფასება დინამიკაში უნდა ვნახოთ შედარებით კონტექსში, ანუ ამ ერთი წლის განმავლობაში რა განვითარებას ვაჩვენებთ. Ну, саболод დაახლოებით შეფასება იქნება ვერბალური, ან შესულდა, ან ნაწილობრივ შესულდა, მომზადების გარკვეული დონეა, ან კარგად შესულდა. რაღაცა ასეთი 4 ეტაპიანი შეფასება აქვს ევროკავშირს. აი, მსგავს საკითხებზე, როდესაც საუბრობთ, ყოველთვის ვეკითხები ხოლმე ჩემს სტუმრებს, რატომ არის სამოქალაქო საზოგადოების ზოგადად ჩართულობა მნიშვნელოვანი ისეთ პროცესებში, როგორცაც ახლა საუბრობთ, რაც ევროკავშირში გაწევრებას ეხება. Რო გამგვიმართოთ, აი თქვათ, ეს ეხება თქვათ გარკვეული სახის ანგარიშების გაგზავნა ევროკავშირის წარმომადგენლობის და სხვა სამოქალაქო საზოგადოებებს, თუ ვის შეუძლია ზოგადად ამ პროცესში ჩართულობა და ზოგადად რატომ არის მნიშვნელოვანი, რომ თავად ხელისუფლებაც, სამოქალაქო საზოგადოებაც ძალიან მჭიდროდ ამ თანამშრომლობის ფორმატში იყვნენ, რათა ეს ყველაფერი, ასე ვთქვათ, შესრულდეს იმისთვის, რომ მიიღოთ სასრული შედეგი. ხალხი წარმოდგენილი არის როგორც სახელმწიფო ორგანოებში, ისე ხალხი წარმოდგენილია სამოქალაქო სექტორში, სხვადასხვა დაჯგუფებებში, ხო, არასამთავრობო სექტორს დავარქმევთ, მაგას, ორგანიზაციებს, ასოციაციებს, ჯგუფებს თუ რა, ხალხი ყველგან არის, აი პარლამენტი აირჩია, ხალხი სხვა იქაც არის, შეიქმნა არასამთავრობო ორგანიზაციები, ხალხი სხვა იქაც არის. ანუ ეს არის პროცესი, სადაც ხალხის ხმა ყველა მხრიდან უნდა ისმინებოდეს და ეკრიბებოდეს. სხვანაირად უბრალოდ დემოკრატია წარმოუდგენელი არის. ამიტომ, როდესაც ჩვენ საუბრობთ, რომ სამოქალაქო სექტორი და ხელისუფლება ერთად უნდა ისხდეს და ისხდნენ და ერთად საუბრობდნენ ევროპულ ინტეგრაციაზე, ეს არსებითია. არის მეორე მომენტი. ძალიან ხშირად ხალხი, ანუ ხელისუფლება იღებს გადაწყვეტილებებს, რაც ზეგავლენას ახდენს ხალხზე, ხომ? ხალხმა როგორ მიიღო ეს ზეგავლენა? ზუსტად ხალხმა უნდა უთხრას ხელისუფლებას. ამიტომ სამოქალაქო სექტორი არის ის, რომელიც ამას კრიტიკულად ეუბნება, ანალიტიკურად ეუბნება და ძალიან ბევრ ხმას ეუბნება. რაც ხელისუფლებამ უნდა მოისმინოს, ან რეაგირებს ამაზე, ან ერთად ხდებიან და განვითარების რაღაც ახალ გეგმებს იღებენ. ასე რომ ეს უმნიშვნელოვანესია, უბრალოდ წარმოუდგენელია მე-20 საუკუნის შემდეგ, მითუმეტეს დღეს 21 საუკუნეა, სამოქალაქო სექტორი და ხელისუფლება ერთად არ იყოს და ერთად არ მსჯელობდნენ ქვეყნის განვითარებაზე. აი, ფიქრობ ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, ექსპერტი ბზანდებით, რომელიც ევროკავშირის და ზოგადად ევროპული სტრუქტურების შიდა სამზარეულოს იცნობს და მათ პოლიტიკას. ჩვენს ხრა და თქმაში ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, მუხლი გახლავთ დეზინფორმაციასთან ბრძოლამ და ჩვენ ხარ ყოფებით სამცხე ჯავახეთში, სადაც ყავს ეთნიკური უმცირესობის, რელიგიური უმცირესობის წარმომადგენლები, რომლებიც ხშირად ხდებიან ხოლმე გარკვეული სახის დეზინფორმაციის მსხვერპლი და ჩვენივე გამოცდილებით ხედავთ ხოლმე, რომ თქვათ ეთნიკური უმცირესობებით დასახლებულ ტერიტორიებზე უფრო მეტად არის ხოლმე დეზინფორმაციული და არასწორი განწყობები თქვათ ევროკავშირთან დაკავშირებით. რა შეიძლება გაკეთდეს იმისთვის, რომ თქვათ აი ეს პირველი მუხლი დაგმოყოფილდეს, რაც დეზინფორმაციასთან და საინფორმაციო მანიპულაციასთან ბრძოლას ეხება?
მოკლედ, საქართველო ხან ფიზიკური ომის მდგომარეობაშია, ხან დეზინფორმაციული ომის მდგომარეობაშია. Და ომი ზოგადად იწვევს აი ასეთ პრობლემებს, როგორიც არის განსხვავებული წარმოდგენები თუნდაც ამ ევროპულ ინტეგრაციასთან დაკავშირებით. Მოდით მე ესე ვიტყვი, პირდაპირ ვიტყვი, რომ მტერს არ ზძინავს და იქ სადაც ფიზიკურად თქვა ბოლომდე ვერ მოგსპო, იყენებს ახლა დეზინფორმაციის მექანიზმებს, რომ ამით ჩვენი მომავალი, ანუ ჩვენი სინათლე საიტკენაც არის, განვითარება საიტკენაც არის, ეს უკვე ხალხში ჩაკლას არასწორი ინფორმაციის საფუძველზე. ეს სერიოზული გამოწვევაა, თუმცა ისიც მინდა გითხრათ, რომ ეს ჩვენისთან პატარა ქვეყნებისთვის კი არა, ევროპის ძალიან დიდი ქვეყნებისთვის გამოწვევა, ეს მსოფლიო მაღიარა თანამედროვე ასე ვთქვათ გამოწვევად და ჩვენ უნდა ვებრძოლოთ, რაღაცა ინსტრუმენტებით უნდა ვებრძოლოთ. ინსტრუმენტები შეიძლება იყოს სხვადასხვა. საგანმანათლებლო მიმართულებით, სკოლებში, უნივერსიტეტებში, პროფესიულ სასწავლებლებში, ნებისმიერ არაფორმალურ განათლებაში. მე ვთვლი, რომ ნებისმიერ დონეზე განათლებაში უნდა იყოს ჩართული საქართველოს მომავალზე საუბარი. Და მათ შორის ევროატლანტიკურ სტრუქტურებზე ამას უნდა მიეცეს გარკვეული სისტემური ხასიათი, არ უნდა იყოს ფრაგმენტული. უკვე იმ დონეზე ვარ ჩვენ კანდიდატობის სტატუსის მიღების შემდეგ, აქ სხვა გზაც არ არის, უკან დასახევიც უკვე არაფერი არ არის და სისტემური ხასიათი უნდა მიიღოს განათლება ამ მიმართულებით. მეორე არის, რა თქმა უნდა, ინდივიდუალური შეხვედრები, თუნდაც თემატური შეხვედრები. ახლა მე დღეს თქვენ იცით, რომ სამხრეთ ჯავახეთის რეგიონში ვიმყოფები საგარეო საქმეთა სამინისტროს, ნატოს და ევროკავშირის საინფორმაციო ცენტრის მოწვევით და ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის. უზარმაზარ საქმეს აკეთებს ეს ცენტრი ყველა რეგიონში და თუნდაც ის შეხვედრა, რაც დღეს მე მქონდა მოსწავლეებთან და მასწავლებლებთან და იქ დასმული შეკითხვები და ამაზე გამართული დიალოგი უკვე მოწმობს იმას, რომ რამდენიმე დეზინფორმაცია ადგილზე დავამარცხეთ მტკიცებულებებით, ფაქტებით და ეს იმას ნიშნავს, რომ ის მოსწავლე სახლში წავა, სამშობელს მოუყვება და რაღაცნაირად ესეთი გავრცელება შეიძლება სწორი ინფორმაციის. Media, აი ხა ჩვენ თქვენს ასე ვთქვათ ოფისში ვარ, თქვენ უზარმაზარი როლი გაქვთ, თქვენ რასაც ეტყვით ფაქტიურად მოსახლეობას, ის იქნება სერიოზული ეფექტის და ზეგავლენის მქონე, იმიტომ რომ დიდი მასშტაბები გაქვთ და მე ვთვლი, რომ მედია სერიოზული პასუხისგებლობა აკისრია დღევანდელ საქართველოში აი ამ ნაწილში ევროპული ინტეგრაციის კონტექსტში. აა სწორედ ამიტომ ვკითხეთ დეზინფორმაციაზე, რომ ძალიან ბევრი წყარო არსებობს დეზინფორმაციის და ძალიან ბევრი მიზანი აქვს ამ დეზინფორმაციას, რა თქმა უნდა, განწყობები შეუცვალოს მოქალაქეებს. ერთ-ერთი ფიქრობ, რაც პრაქტიკა მაჩვენა და არაერთმა გამოკითხვამ თუ კვლევამ, დეზინფორმაციის ერთ-ერთი საკითხი და სამიზნე არის ოკუპირებული ტერიტორიები სხვა ევროკავშირში და მიმართებაში, რომ თქვათ, თუ კი გვინდა ევროკავშირი, უარი უნდა თქვათ ჩვენს ოკუპირებულ ტერიტორიებზე, წინააღმდეგ შემთხვევაში ევროკავშირი კარს არ გაკვირებს. საინტერესო არის, რა პოლიტიკა აქვს ზოგადად და რა პრაქტიკა ევროკავშირის მსგავს შემთხვევებთან დაკავშირებით და როგორი მოლოდინები უნდა ქონდეთ მოქალაქეებს, როდესაც საუბრობთ ევროკავშირში გაწევრებაზე და ჩვენს ოკუპირებულ ტერიტორიებზე. ის რო უკვე 2023 წლის დეკემბერში ეს დეზინფორმაცია იქცა სრულიად ნულოვან დონე გასაგებია, თურმე შესაძლებელი არის ასე ვთქვათ, აი ეს ტერიტორიული მთლიანობის პრობლემების პირობებში გაწევრიანების ასე ვთქვათ კანდიდატი გავხდით. ნიშნავს, რომ გაფართოების სივრცეში ჩავარდით, ესე იგი ეს დეზინფორმაცია ყოფილა. არ ყოფილა თურმე ევროკავშირის მხრიდან პირობა, თუ უარს ვიტყოდით, ესე იგი წინ ვერ წავიწევით. ეს ერთი ფაქტმა დაადასტურა დეზინფორმაცია. მეორე, თქვენ ახლა წარმოგიდგენიათ, როგორ შეიძლება საქართველომ ან ოფიციალურ ან არაოფიციალურ დონეზე ევროკავშირთან პარტნიორობა გამოაცხადოს პრიორიტეტულად, თუ ევროკავშირი ეუბნება, რომ დათმე ტერიტორიებიო. ესეთი რაღაცა არ მომხდარა, არ ხდება.
ჩვენ ვერ მოვძებნით ვერანაირ დოკუმენტს, შავით თეთრზე დაწერილს, ვერც ერთ ოფიციალურ განაცხადს ევროკავშირის მხრიდან, სადაც მსგავსი რაღაცა ფიგურირებდეს. Ეს ევროპა არის, ეს რუსეთი არ არის, მოდით ესე ვთქვათ, რომ ასეთი შანტაჟისტური და ასეთი მიდგომები ქონდეს. ან რაში ჭირდება? ევროკავშირს არც არავინ არ აიძულებდა საერთოდ საქართველოს ხა თუნდაც მიეღო საქართველოს მიმართ გადაწყვეტილება გაფართოების სივრცეში ასე ვთქვათ მოხვედრის. ვინმე აიძულებდა ევროპას, ეს ჩვენ ერთმანეთთან პარტნიორული ურთიერთობებით პრაგმატულად გადავწყვიტეთ ეს და მიიღო ეს გადაწყვეტილება ევროპას. თუ ევროპისთვის ეს ესეთი ის არ მტკივნეული, საერთოდ არ მიიღებდა დადებით გადაწყვეტილებას, ხო? მეორე, მე მაინც მინდა იმაზე უფრო რთული მაგალითი მოგიყვანოთ, ვიდრე ჩვენ გვაქვს. მე ხა თვითონ აფხაზეთიდან ვარ და ჩემთვის ეს საკითხი ისედაც პიროვნულად ძალიან მტკივნეულია, მაგრამ რას გულისხმობ უფრო რთულ მაგალითში? ევრო გაერთიანება დააფუძნა დასავლეთ გერმანიამ. ანუ გერმანია ორ ნაწილად იყო გაყოფილი. ის კი არა რომ რუსეთს ოკუპირებული ჰქონდა, საერთოდ ცალკე სახელმწიფო არსებობდა აღმოსავლეთ გერმანია და აღმოსავლეთ გერმანია არ იყო ამ ევროგაერთიანების არც დამფუძნებელი და არც წევრი. ის მეორე გერმანიამ, დასავლეთ გერმანიამ დააფუძნა და იყო მისი წევრი. 40 წლის შემდეგ, დაფუძნებიდან 40 წლის შემდეგ, როგორც კი ბერლინის კედელი დაინგრა და გერმანია გაერთიანდა, ერთი გერმანია არის, ერთი სახელმწიფო, ერთი გერმანია არის დღეს ევროგაერთიანების წევრი. ასე რომ უფრო რთული მაგალითი იმიტომ უწოდე, რომ ის ორი გერმანია საერთაშორისო სამართლის სუბიექტები იყო, ცალ-ცალკე აღიარებულები იყვნენ მსოფლიოში და ნუ ჩვენ აფხაზეთი და ცხინვალის რეგიონი რუსეთის და მისი სამეგობრო სატელიტების იქით არავის არ უღიარებია და ევროკავშირი და მთელი დემოკრატიული სამყარო აღიარებს, რომ ის საქართველოს ტერიტორია. ასე რომ საქართველოს გაწევრიანება ნიშნავს ტერიტორიული მთლიანობით გაწევრიანებას, ხოლო ფაქტობრივად რო დადგება ის მომენტი, რომ ოდესღაც რუსი გავა ჯარს გაიყვანს, ის ავტომატურად არის საქართველოს ტერიტორია და ავტომატურად იქნება ევროკავშირში. ძალიან კარგი. და ბოლოს კითხავთ, ორ კითხოს გავაერთიანებ. კოპენჰაგენის კრიტერიუმებზე მინდა კითხოთ, რომ უცლად გავმარტოთ მისი მნიშვნელობა და ასე აქვე ბოლოს რო გვესაუბროთ ასევე სომხეთთან დაკავშირებით, რომელიც ბოლო პერიოდში აქტიურად საუბრობს მის მიდრეკილებას ევროკავშირის და ევროპული ღირებულებების მიმართ, რომ და უნდა რომ თქვათ გახდეს ასევე ამ დიდი ოჯახის ნაწილი. ძალიან ბევრი ადამიანი საუბრობს, რომ ეს ფაქტობრივად ჩვენს გვეხმარება, ვთქვათ, რომ წინ წავიწიოთ და კარგიც არის, რომ კიდევ ერთი მეზობელი იყოს, რომელიც მიიწვის ევროპისკენ. აი ამ კოპენჰაგენის კრიტერიუმებთან დაკავშირებით ერთ სპეციფიკას უნდა გაუსვა ხაზი. ეს კოპენჰაგენის კრიტერიუმები, გაწევრიანების კრიტერიუმები 1993 წელს შემუშავდა. მანამდეც არსებობდა ევროკავშირი და მანამდეც ფართოვდებოდა, მაგრამ არ იყო გაწევრიანების ისეთი კრიტერიუმები მანამდე, როგორიც უკვე 90-იანი წლებიდან წამოვიდა. რატომ? იმიტომ რომ 90-იანი წლები არის საბჭოთა ბლოკის და საბჭოთა კავშირის დანგრევის წლები და ყველა სახელმწიფო, რომელმაც დამოუკიდებლად გამოაცხადა თავი ევროკავშირის მიმართ, მოდი შენთან გამაწევრიანე. და ევროკავშირი უცებ აღმოჩნდა აი ამ მოთხოვნის წინაშე, სადაც ეს ახალი დამოუკიდებელი ქვეყნები, რომლებიც რეალურად ჯერ კიდევ საბჭოთა მენტალობით და საბჭოთა პროცედურით ცხოვრობდნენ, ითხოვენ ევროკავშირში. ჩვენ უნდა გავიაზროთ, რომ ევროკავშირი ძალიან რუდუნებით აშენებს თავის სივრცეს, ერთიან სივრცეს. 1951 წლიდან დღემდე მარტო 27 სახელმწიფო ყავს, მეტი არა. 72 წელი გავიდა და ძალიან ცოტა გაფართოება აქვს. ძალიან ცოტა სახელმწიფოები აქვს მიღებული. და იმიტომ რომ ჯერ ელოდება საკუთარი წესის და წესრიგის განვითარებას, დემოკრატიის გაძლიერებას და მის სამეზობლოში არსებული სახელმწიფოების გაძლიერებასაც, რომ ისინი ერთნაირად ხედავდნენ მოვლენებს, ხო? უცებ ამ საბჭოთა ქვეყნებმა რო სთხოვეს ევროკავშირს გამაწევრიანეო, რა თქმა უნდა ევროკავშირი მათ ჩამოაყალიბა კრიტერიუმები
და ეს კრიტერიუმები დაყო, შემდეგ კრიტერიუმებად ეს არის პოლიტიკური, ეკონომიკური, სამართლებრივი და სხვათაშორის ამას პოსტფაქტუმ დაემატა გეოგრაფიული კრიტერიუმი. Politicuri, არის ის, რასაც ჩვენ ახლა გავდივართ. Შარშან 12 ნაბიჯზე რო საუბრობდით, წელს 9 ასე ვთქვათ ნაბიჯზე პირობაზე რო საუბრობდით. Ეგ არის კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლა, მამსაჯულება, კანონის უზენაესობა, ადამიანის უფლებები, თანასწორობა, არადისკრიმინაცია და ასე შემდეგ. Ну, ამის გარეშე უბრალოდ წარმოუდგენელია ცივილური ერის არსებობა. А თითოეული ადამიანის პატივისცემის გარეშე პირადად ჩემთვის და მითუმეტეს დემოკრატიული სამყაროსთვის წარმოუდგენელია. Ხო, ეს უმთავრესი ამისი შესრულება. Მაგრამ ჩვენ ნაკლებად საუბრობთ ეკონომიკურ კრიტერიუმებზე, რომელიც ასევე ძალიან ბევრი და რთული კრიტერიუმია. Იმიტომ რომ აქ არის ისეთი კრიტერიუმები, როგორიც არის ეროვნული წარმოების აღორძინება და ეროვნული წარმოებით საერთაშორისო ვაჭრობაში წასვლა. Ай, ეს პატარა საქმე არ არის. Ან არადა ეს ისეთი მეგობრული კრიტერიუმია, რომელიც თვითონ ევროკავშირისთვის კი არ არის, ძალიან ხშირად საქართველოში გონია თუ რამეს ვასრულებთ, ეს ევროკავშირისთვის არ არის. Ეს არის ჩვენი რეალური დამოუკიდებლობის მომტანი. Ჩვენ თუ გვექნება ეროვნული წარმოება და ეროვნული ინდუსტრიები, ა ნუ მართლა ჩვენზე ძლიერი ბედნიერი ალბათ რეგიონში არ იქნება სახელმწიფო და როდესაც ამას გთხოვს ევროკავშირი ან რეკომენდაციის ან პირობის სახით ის უნდა გვესმოდესო ძალიან მეგობრულ და ძალიან პარტნიორულ კრიტერიუმს გთხოვს. თუმცა არ მხოლოდ გთხოვს, გვეხმარება იმიტომ რომ არ ერთი ცირემი წარმოსახმარება ფინანსურად ყველა ამ კრიტერიუმის შესრულებაზე გვეხმარება და სომხეთს რაც შეეხება სხვათაშორის მინდა გითხრათ, რომ არ იყო ევროკავშირისთვის მართლა მარტივი გადასაწყვეტი ზღვის გადმოხმა გადმოსულიყო და რეგიონში მარტო ერთ ქვეყანასთან მიმართებით მიიღო გადაწყვეტილება. Მოდით რა ვთქვათ, რომ ეს ძალიან დიდი ერთგულება იყო ევროკავშირის მხრიდან. ეს არ არის მარტო ვალდებულებების შესრულება არ შესრულებაზე. 100%-ითაც რო ქონოდა შესრულებული, მაინც რთული გადაწყვეტილება იყო, მაგრამ საერთოდ არაფერიც რო არ გაგვეკეთებინა ეს დღის წესრიგად საერთოდ ვერ დადგებოდა. ხო, ყველა შემთხვევაში რთულ კონტექსში იყო საქართველო. Რეგიონალიზმის პრინციპი ფაქტიურად დაირღვა, ინდივიდუალურად ამოიღო საქართველოს სამხრეთ კავკასიის ქვეყნებიდან და ზღვის გადმოხმა შეიყვანა ამ გაფართოების სივრცეში. ეს ჩვენთვის არის არნახული წინსვლა, მაგრამ რა თქმა უნდა ჩვენს გვერდით არის აღმოსავლეთ პარტნიორი ისეთი ქვეყანა, როგორიც არის სომხეთი, თქვენ ახლა ისედაც იცით უკრაინა, სომხეთი, ბელორუსი, აზერბაიჯანი, საქართველო და მოლდოვა ერთად ვიყავით ექვსი ქვეყანა, იცით ბელორუსის სიტუაცია, რატომაც არის დღეს გარიცხული და ამ თამაშის გარეთ ამ წუთას არის სომხეთი. Მაგრამ უყურეთ როგორი მომენტია. ესეც ეტაპების ამბავია. Როდესაც ჩვენ ასოცირების შეთანხმება დავდეთ, იმ პერიოდში სომხეთმა გადაწყვიტა ევრაზიულ კავშირში ყოფილიყო. Ჩვენც შეგვეძლო ევრაზიულ კავშირში შესვლა, ხომ? Ჩვენც ყოველთვის ზეწოლა გვაქვს რუსეთის მხრიდან, ჩვენ ყოველთვის ბომბები გვაქვს რუსეთის მხრიდან, მაგრამ ჩვენ არაფრით არ შემთხვევაში არ შევედით ევრაზიულ კავშირში. Არ დავყევით ამ ზეწოლას, გაუძელით და ვთქვით არა ევროპისკენ და ევროკავშირმა ჩვენთან დადო ასოცირების შეთანხმება. Машин სომხეთმა ამასთან დაკავშირებით ვერ მიიღო პრინციპული გადაწყვეტილება. ეს თვითონ სომხეთმაც აღიარა და ამიტომაც საუბრობა ამაზე თამამად. ამიტომ მან დაკარგა წლები და დაკარგა მომენტი, მოდით ესე ვთქვათ. ეხა უყურეთ რუსეთის საქმე ევროკავშირი, რატო ვთქვი რომ ნელა ფართოვდება და ხშირად არ ფართოვდება. ევროკავშირმა ეხლა გახსნა გაფართოების კარი 10 სახელმწიფოსთვის. Да, ამ ათ სახელმწიფოსთან ახორციელებს ახლა ის გაწევრიანების პროცედურებს. მე ვერ ვიტყვი, როდის გაიხსნება კიდე მეორე გაფართოების, ამის შემდეგ გაფართოების კარი როდის გაიხსნება. Ამ წუთასაც სომხეთი რომ ჩვენთან ერთად მოქცეულიყო, ნამდვილად ძალიან კარგი იქნებოდა, მაგრამ ეხა კიდევ სხვა ეტაპია საჭირო, რომ კიდევ ახალი გაფართოების კარი გაიხსნას, გახსნას ევროკავშირმა და იქ მოექცეს სომხეთი. მაგრამ სომხეთი არის ინტენსიური
ფიქტიურად ევროპული ინტეგრაციის სამოქმედო გეგმის შესრულების მდგომარეობაში, ანუ ის პროევროპულ პროცესებს ახორციელებს და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ სამეზობლოში ჩვენ ყოველთვის გვიხარია, როდესაც რაღაც საკითხებს ერთნაირად ხედავთ და ერთნაირად ფასეულობითი ნაწილი გვაქვს ერთნაირი. Მადლობა დიდი. Principiul ჩვენი გადაცემა უკვე დასასრულს მიუახლოვ და იმეც ვიტყობ, რომ მომდენო ჩვენს გადაცემაში უფრო უკეთესი სიახლე გვექნება, იმიტომ რომ ეს ტენდენცია არ უნდა შევინარჩუნოთ აუცილებლად, შემდეგ უკვე მოლაპარაკებები უნდა ქონდეს გახსნილი. მოდით მაშინ დეკემბერში შევხვდეთ ერთმანეთს. დიდი სიამოვნებით. მადლობა დიდი. ჩვენს მაყურებელს და მსმენელს შევახსენებ, რომ საუბრობდით რა თქმა უნდა ევროკავშირზე. ჩვენი გადაცემის სტუმართანითაც სამართლის დოქტორი, ასოციაცია ევროპის დროის თავმჯდომარე ეკა ქარდავა. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. მადლობა თქვენ. Thank you.